საღამო მშვიდობის ლოტოს მოყვარულნო, დიახ, ონლაინ პლატფორმა ყოველ საღამოს ვიცით რომ 19:45 წუთზე ეთმობა ჩვენს გათამაშებას საქართველოს ეროვნული ლატარეის ძალიან მაგარ ყოველდღიურ გათამაშებას მეგობრებო. 1846 წელს შედგა პარიზის ტრიუმფალური თაღის ინაუგურაცია და იმის მერე რა არ უნახავს ამ თაღს. მოკლედ, ესე იგი ჰიტლერიც კი ნახა და პარიზის ოლიმპიადის გახსნის საკმაოდ უცნაური ცერემონიაც. მოკლედ დღეს მისი ინაუგურაციის დღე არის და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა დავიწყოთ ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2473 ტირაჟი 158 000 ლარზე მეტი არის თქვენი ჯეკპოტი, რომელიც გელოდებათ და სულ ცოტაც და 37 000 ლარზე მივა და ავა მეორე კატეგორია. თუ რა თქმა უნდა დღეს არ გათამაშდა ან ერთი ან მეორე, მე ძალიან მოხარული ვიქნები ორივეს გათამაშების, მაგრამ ვნახოთ აბა რა მოხდება. 3 2 1 დავიწყეთ ჩვენ ლოტოტრონ. თან დღეს ოჰო დიახ, ოჰოჰოს რომ ამბობ, ესე იგი ორი ლოტოს დღე არის და ჩვენი ონლაინ გათამაშების შემდეგ ერთ საათში რუსთავი ორზე გელოდებათ 642-ის მორიგი ტირაჟი და იქაც არ არის ცუდი ჯეკპოტი, მინდა გითხრათ, საკმაოდ კარგი ჯეკპოტი გელოდებათ. ჩვენ დავიწყეთ და ვნახოთ აბა რა მოხდება დღეს. ლოტოტრონ ოქროს ბურთი რო გვინდა, როგორც გუშინ, იცი შენ დღესაც 28 არ გინდათ თუ გინდათო თქვა და მაინც ჩამოაგორა ლოტოტრონმა. პირველი ბურთი არის 28, 28-მ გახსნა კომბინაცია და ვნახოთ აბა რა გაგრძელება მოყვება 28-ს. 6-ია თუ 9? აბა ვნახოთ, არა 9 ყოფილა. 28-ს გვერდით დღეს მეგობრად და მეზობლად ყავს ცხრიანი მეგობრებო და უკვე ორი ბურთი ცნობილია. აბა არა, არ ვუყურებ ხოლმე რა, ვნახოთ ახლა მესამე ბურთი რა იქნება. სამიანი უნდა იყოს წინ. კი ბატონო, 31. სამი ბურთი უკვე ცნობილია, მესამე ბურთი არის 31. კი ბატონო, 28, 9, 31. ვნახოთ აბა, მეოთხე ბურთის ჯერია. საკმაო ბრძოლის შემდეგ მეც კარგად დავინახე, რომ ათიანი ჩამოგვიგორდა უკვე ოთხი ბურთი და ახლა ველოდებით ან ოქროს ბურთს, ან დღევანდელი გათამაშების კომბინაციის ბოლო ოქროს ბურთი! აა, ველოდებითო და ყოჩა, არა მაგარი ამბავია 29 ივლისის დღე. ჰეი, ხო, ოქროს ბურთი გვაქვს მეგობრებო აი ახლა უკვე ბოლო ბურთს ველოდებით და შემდეგ ვნახოთ რა მოხდება. ბოლო ბურთიც ორიანზე იწყება, იმიტომ რომ შვიდიანით ვერ დაიწყება და არის 27. ო, დღესაც, გუშინაც, უი რა მაგარი კაი ბიჭი ხარ შენ დღეს და გუშინ და ასე გააგრძელე. მოკლედ მეგობრებო, 2473 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია გადავიმეოროთ. წავიდა 28, 9, 31, 10, 27 და ოქროს ბურთი. ოჰოჰო. მეგობრებო, სანამ შედეგები იქნება, მანამდე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ეროვნულ ლატარეას კიდევ ერთი ძალიან საინტერესო, სახალისო მომენტალური ლატარეა ნახევარი ლიმონი შემოუერთდა და თქვენც ალბათ შეიტყობდით რეკლამებზე, რომელიც ქალაქში ძირითადად მოძრავ ტრანსპორტზეა ხოლმე. მოკლედ ვნახოთ სიუჟეტი ნახევარ ლიმონზე. გიფიქრიათ ოდესმე, რომ ლიმონის გადაფენით შეიძლება გამიგრდეთ? ალბათ არა, მაგრამ ნახევარი ლიმონის შემთხვევაში ყველაფერი შესაძლებელია. ახალი ლატარეა უკვე აქ არის, მომენტალური, მარტივი და ძალიან იღბლიანი. ეს არის ნახევარი ლიმონი. ჩვენ გვაქვს ახალი მომენტალური ლატარეა, ახლავე აგეხსნით წესებს. გვაქვს ორი თამაში, ერთ თამაშში უნდა გადაფრიკოთ საფარი და შეაგროვოთ სამი ერთნაირი ციფრი და იგებთ შესაბამის თანხას. მე ძალიან ხშირი მომხმარებელი ვარ თქვენი ლოტოს გათამაშების. ეხლა ვცდი ახალი ლატარიის ბილეთით ბედს. თქვენ კი გახსოვდეთ, იგებს ის, ვინც თამაშობს. მოგება კი შეუძლია ყველას. გისურვებთ წარმატებას, ვინც უკვე ერთობით ნახევარი ლიმონით და ნახევარი ლიმონი არ არის ცუდი, რა თქმა უნდა. რაც შეეხება ჩვენს შედეგებს, ეს 713 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და აი ჯეკპოტთან სამი თქვენთაგანი იყო ერთი ნაბიჯით, მაგრამ რაღაცა რომელიღაცა ბურთები თქვენ ეტყობა არ მოგეწონათ. მოკლედ სამი თქვენთაგანი დაფიქსირდა მესამე კატეგორიაში. ასეთი ამბავი იყო დღეს. ასე გააგრძელე ლოტოტრონ, ძალიან კარგია ოქროს ბურთი. მალე უნდა ამოხდეს, რომ მალე გავათამაშოთ ჯეკპოტი. აბა 6.42-ს დაელოდეთ, ლოტოს ერთი ლიჯი არ დაგავიწყდეთ და ხვალამდე.